თანამედროვე ხელოვნების მეშვიდე საერთაშორისო ფესტივალი ფესტინოვა ღონისძიება 19 სექტემბერს არტვილა გარიყულაში გაიხსნება. ფესტივალი ძმები ჟდანევიჩების სახელობისაა და წლევანდელი ღონისძიება გარიყულას დაარსების 15 წლის იუბილეს ეძღვნება. ფესტინოვა G15 შარშან დაწყებული კონცეპტუალური პავილიონების თემის გაგრძელებაა. კულტურის სამინისტრო მაქსიმალურად ცდილობს დაეხმაროს და გაიზარდოს ეს ფესტივალი. მართლაც წელს ბევრად მეტი სტუმარია ჩამოსული, თვითონ ხელოვანებიც აქ ცხოვრობენ მთელი თვის განმავლობაში, ერთმანეთს უზიარებენ გამოცდილებას და თვითონ რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ ბევრი ახალი ქვეყანა დაემატა ამ ფესტივალს, უფრო გაღრმავდა რეგიონალური ურთიერთობები და ჩვენ შეგვიძლია დავინახავთ, როგორ ხორციელდება ეს პროექტი ადგილობრივი მოსახლეობის და არა მარტო აქ არის ინსტიტუციები კიდე წარმოდგენილი, რომლებიც მუშაობენ თანამედროვე ხელოვნებაში.